ეს ვედრო რად გინდა? ხო, გააჭირე, ეგ არის. всё? всё. 30 ლარი ძმა. არ ვიცი. Get cozy. ოპა. ჩაიჯვა ვიღაცა. კაი, შენ ჩემ ხო გითხარი არ ჭამო ეგ. გამარჯობათ, მე მქვია ალექსი, თქვენ იმყოფებით Dream Chasers არხზე და ეს არის ჩვენი მორიგი პროექტი. ეს არის ჩვენი პირველი Tesla Model 3, არხზე Tesla არ ყოლია, ელექტრომანქანები ყავდა, ორი Nissan Leaf-ი იყო, ორივე მარჯვენა საჭიანი იაპონელი, მაგრამ დაზიანებული ელექტრომანქანა არ ყოლია და ეს არის ჩვენი პირველი მცდელობა ამერიკიდან Tesla Model 3-ის ჩამოყვანის. ცოტათი უფრო გადასაინტერესოებულია ეს ჩვენი Tesla Model 3, ამ ყველაფერს ვიდეოების სერიაში მოგიყვებით. დაზიანებას რაც შეეხება, აი ესე გამოიყურება ეხლა ჩვენი მანქანა. ჯერ ეხლა მოვედით, რავი, არც ვიცით კარი როგორ გავხსნათ. რავი, იქითა კარიც არ იხსნება, კი ღია არის, მაგრამ არ იხსნება. ჩვენს დაზიანებას რაც შეეხება, აი ეს არის დაზიანებული, დისკი გვაქვს დაზიანებული ცოტათი, ფრთა და კარი, სხვა მეტი არაფერი, ჯერჯერობით თან იმედია რომ არც არაფერი დაემატება. ჯერ რასაც ვხედავთ ეს არის და აი პირველ აზრსაც აქ გაიგებთ, Tesla მოგვეწონება, არ მოგვეწონება, რამდენად კარგი მანქანა არის და რამდენად ჩაჯდება ჩვენს გემოვნებაში, მაგრამ რას ვხედავთ, ვითარდება ნელ-ნელა მსოფლიო და ჩვენც ელექტრომანქანებისკენ გადავდივართ. როგორ უნდა გავაღოთ ეს? არ იცი შენ? მე ვერ გავხსენი, ვეთითავე ცოტა და. არა. შიგნიდან? აქანდებიან რაღაც პლუს მინუს გვერდი და მერე იღება თავისი. აი. აგ ეგ აქ გვქონია შპარგალკა. ეხა ესენი ერთმანეთს უნდა დავადო, ხო? რა ერთმანეთს? ბიჭებმა თქვეს, რომ ეხა ეს პლუსი და მინუსი ერთმანეთს უნდა დავადოთო ელექტრომანქანებში, ეგრე ხდებაო და ნახოთ ეხა რას იზამს. მაგიტო გამოვედი აქეთ ნახე. ეს არ გაიწელება მაგამდე, არა? ვიცი. წვალოთ. კაი, ამას ამოვჭრი. არ ვიცი როგორ მუშაობს ეს ტექნოლოგიები, არა. აა, მე ვარ. გამარჯობა. არ ჭრის. რომელი ცოდნებები ნახე, შეიძლება პირველად იტყვი. ესე უნდა. როგორ ატარებენ ბარათს? არ ვიცი. ქალბატონო, ბარათით გადავიხდი. თუ შეიძლება, არ ვიცი. ეხა სხვა გასაღები. პირადობა დაადე, აბა თუ მიგიღებს. აა, კი გააღო. როგორ გაიხსნა, ეგეც გითხარი რა. აი წითელზე პლუსია, ეს მინუსი და დაადებ რა ექას და წკა და გააღო. აა, დენი უნდა და ესე იგი. დენი უნდა, დენი. აქ რა ვქნათ? ტროლეიბუსი ვითარი. აა, მოიცა, ეხა დაადე, აბა და იქნებ ეხა გახსნას იმით. ეხა რატომ გასაღებით. არ გახსნის? კარები ხო ღია ეს? არა, კარები ღია, მაგრამ არ ხსნის. მაგას ვიძახი, ანუ იქნებ დენი მისცე რომ გაიხსნას. ეგრე თუ იღებს დენს, რა ვიცი. მოიცა ლუკა, ეხა გახსნის. კი გაგვიმართლე რაც გცოდნია, ანუ YouTube-ზე იყო. რაღაცა ვნახე, აგერ ეს აგე. რა უნდა გავადო. იგივეა რა, აქ მოდის. ხო. აქედან მოდის. აჰა. აგე, დენი აქვს. გააღე. всё, გაიხსნა. არა, მოიცა რაღაც ხმები. ქულერები ჩართო. დაიკეტა არა, ჩაკეტე ძმა, გიღებდი. ვიცი, მაგრამ ვაფშე ჩაიკეტა. ოდნავ იყო ღია მე სარკმელზე და. მე მგონი სკოჩი უნდა მოვხსნათ უბრალოდ და იქიდან კარის მოხსნა. მანდ არ უგება ბიჭო, ვერ ეიდები ეს არ. იყიდა რა აქ ელექტრომანქანები და ამ ყუთს გაგატან. დავაი, ეს დაკვირდება. აგ ეს ღია კი არის. აჰა. აჰა. იღება როცა. აი რომ მე ღადავებით წონაზე, მე კი ჩავეტევი ეხა იქ. ეგ კამერაა. ო, მაგრამ ხომ უნდა დაინახოს. არ შეიძლება. მტარია აკუმულატორი ბოლომდე იყო. მანქანაში ვარ, აი ეგ შევეტიე. სად უნდა დავადო? აგერ დამადე შეჩემა. მანდ არა, აი ბართან. ბართან, ბართან. ბართან ჭიქებით შესადები. ჭიქებით შესადები. ცოტა ზევით. კაროჩე რა. ეგ არის. გაიხსნა? ეს არის? მანდ იმაზეც გიჩვენებ, მალე. აა. მონიტორზე უნდა გიჩვენოს ეს. რა მონიტორზე? აქ გამორთულია ყველაფერი. მოიცა, ტორმოზ დავაჭირე არ მუშაობს, გაზ დავაჭირე არ მუშაობს. აქედან გასაღები არ აქვს. აა, კი, გაიხსნა. გაიხსნა. ხო. მე მაგ ჯადოსნური ხელი ძმაო. მე მგონი მე რო ვარ აქ მაგიტო. აგე? всё, გამარჯობა. აირბაგი არ გახსნა, გთხოვ. არ ვიცი რატომ უნდა გახსნა, მაგრამ მე უნდა და ზდ. კაი, ამას გავაუქმებთ. ნახე, ძუძუკები აქ. ბიჭო, პროსტა რაღაცნაირი არის, უსულოა. აგე, გაიხსნა. მოდი ნახე ეს. პლაზმური ტელევიზორი გვაქვს. ვა. შეგიძლია სერვისს მოუდგნა, გამოხვიდე, რომ წითელი ეკრანი აღარ. მოდი მითხარი აბა როგორ უნდა ვქნა. ხო, დასატენი არის. როგორ უნდა გამოვიდე აქედან? სალონში ერთი რა მდგომარეობაა. სალონში ყველაფერი კარგად არის, სხვათა შორის ეგ უნდა მეთქვა თქვენთვის, რომ რამდენი გვაქვს გარბენი? 62? რაყა რბილი სალონი. კარბონის კალპაკები გვაქვს. გამოდგება. კაია. ლუკა გავიდა უკვე მაგას აქედან როგორ შეიძლება უკვე ეხა დაოჯახებულია. რომელ მანქანა გინდა საფრანგეთში? ეს რა არის? ნავრჩი მანქანის გარეშე სანამ ცემეტ ყავდა გავკიდე და პული რაც დამშა მეთქი ეს ნახე დამტენები. ლუკა. ო ეს არის ბოლო ბეწვი, ჰა. ეს უსადენო დამტენის მაგივრად პირდაპირ ისინი რო აქვთ გამორჭობილები, იცოდი? უსადენო დამტენი არ არის? უსადენო არ არის, უნდა ჩაარჭო ტელეფონი აქ. ბიჭო, რაღაც კაბელები ქონდა რა და რომ. კაბელის თავებია. იყოს დაიყიდე. ბატარეა რამდენ პროცენტია? აქ ნოლზე. როგორ გამოვიდე აქედან? თვითონ ჩაქვრება ეგ. არა, არა, ეგ არ ჩაქვრება. მოდი დაჯექი ძმაო. აჰა. აბა დაქო გაატარე გამოვაჭრე. ეს გადავდოთ. ბენზინი არის? როგორ თუ რამე გადავირბინო. არ იქოქება ეს. აა, კი, 67000 მილი გვაქვს გარბენი. მოკლედ, რა ვიცი, პირველი შთაბეჭდილება ნორმ. შუქი ჩააქრეთ, ორი დაჯდები. არ ქრება. არ ქრება. კარი უნდა დავ. არ დავკეტავთ. კარს. ამით ხო გავაგებთ მე ჯერ იჭერს ყველაფერს. შენ ვერ გავაგებ შენ დარჩა. რა გამიკეთე? ბიჭო, არა, რა გინდა, კაი მანქანა. ბიჭო, არა, საჭეც ნორმალურ მდგომარეობაში არის, მაგრამ ვა, ნახე რა თესლა თინთება, შეხედე მე. ო. იმენა ფეიდი აქ გაკეთებული. ნახე, შეხედე რა პატარა სარკეა. არა უშავს, შეჩემა დავინახავთ რა მე. მაგრამ ეხა ტესლას საჭერ ვინ უნდა გაცვითოს ეხა აქ? ო. მოიცა აქ, ოპა, ე გავაძრე კალპაკი. ნახე ბებე, რამხელა რაღაც ეს სამი ცალი არის. ეს ვედრო რა დგინდა ე? რა ვიცი შეჩემა. აქ შეჩემა. აქ ბოთლი ჩაეტევა. რა უნდა ჩადო. აქ იმენა ტელეფონი უნდა დაარჭო ხო ზევიდან? უნდა დაარჭო ხო და ტეხავს. კაია ძმა, დაიკიდე რა. ხო არის. არ ვიცი, ეს როგორი ტიპია, იცი, თავის მანქანას რო აქებს და ბიჭო, ეს როგორი ფეხი დაარჭ. რა ვიცი შეჩემა არცად არაფერი ხო აქ შეჩემა? არ ვიცი. ქვის ხანიდან ვართ ჩვენ იმენა. ზედმეტად ბევრი რაღაცა. Intel Atom. აა, რა სეტაპი გაქვს აქ? რა ისა მე მე. რამდენი გაქვს რამი შეჩემა? 32-ია. 32-ია ნორმ რა. ვაი. ძმა. ხო, დააჭირე, ეგ არის. всё? всё. 30 ლარი ძმა. ო. მაიცა ჯუზიკები გვაქვს რამე? რა ჯუზიკები ნოლზე ვართ. აპდეითია გადმოსაწერი ყველა. წამო ეხა ჩვენ წავიდეთ დამტენი ვიყიდოთ ამაზე. ბაზარი არა. დისკი გავაკეთოთ, დავტოვოთ უფრო სწორად გასაკეთებლად და მერე მოვიდეთ. ბიჭო, საჭე შენახულია, არა? კაი საჭე, ხო, შენახულია. ბიჭო, ნახე ამ საჭეს კიდებენ აი ესე. იცი რას გეტყვი? აი ესეც მოკიდებ გემრიელად. არ ვიცი. არ ვიცი, ძმაო, მე მექანიკა მყავს. ეს რა? მექანიკა? ეს რა? ჯერ სად აი აქ რა? ჩამოსული ძმა. ყიდი თუ გინდა გზაში. გზაში. так, წავედით ჩვენ ეხა ეს არის ჩვენი პირველი ნაბიჯები ტესლასთან. მაიცა კიდე ერთი ფოხანი. მისტერ მასკის. ბიჭო, აქ ეს ტაზიკები ნახე. იმენა ჩადი. ეს ბარხატნი არის. ხო. ისე ეს გვინდა რა შავი. ჭერი? ხო. თუ ჩემი ძმა მალე კი დახატავდა ის. კი, ფიდზე სადაც გავაკეთე. ჯო დინამიკები კაი იქნება, ვითომ? არ ვიცი. ბიჭო, აქ რაღაც ანუ არა, მყუდრო ვარ. პროსტა ეს ყველას ცალ-ცალკე ჩაქრობა რა არის? რა ვიცი, ძმა რა. ბიჭო, აქ რამე სპიდომეტრი, ტახომეტრი ესე დიდია რა. დავაყენოთ. 12 მაინც არ თუ დაუქონექტდება შენ. მე მგონი სამსახურში დააგვიანეს ვიღაც. აი იცა, სად გამოხვედი შენ? უკან და კამერა. ეს რა? ნახე გვერდებიც. აქედან იმენა სათამაშო ტელეფონი ვიყიდეთ ჩათვალე. აი ისა, ეს ავტოპაილეტ. ავტოპაილეტ. კაი, წავედით რომ მოვასწროთ რა. ერთი წუთი რა. მაკაიფე ჩემ ტელეფონს, ჩემ მანქანასთან რა. აუ, всё, დაიწყო. ერთი წუთი. 316 825. მანქანა კონტაქტის. ბიჭო, ხო შევა არ შედის. ტექნოლოგიურია როგორ არ შევა. არ დაქონექტდა. ბიჭო, დამირეკე აბა ერთი. აი ისა, აბა რა, ჯაზი გიჩავთოთ ერთი თუ წაიგებს. Light show Rainbow. კაკრას შენ ნახე, light show არის. Schedule now. აღა და ფარებით შვება ხოლმე რაღაცა. საიდან არის ხმის აწერა შენ არ დაწერა. აქ არა აქ იქნება. აგე. თუ ეს არა ეს არა, აი მაგას არა. აგე ხმა. ვაფშე არა. მომისმინე მე რა მაინტერესებს, ამას რო დავაჭირო რა მოხდება? არ ვიცი. Get cozy. ოპა. აუ, გადართე ხო, შამპანური მომინდა. ეს ხო იცი ეს? ეს რა თუნდა? აი ეს მანქანაში რა თმინდა? აი ეს რა არის? შენ სხვანაირად. ჩაიჯვა ვიღაცა. კაი, შენ ჩემ ხო გითხარი არ ჭამო ეს. იქედან სულ დაბროწუნეს. მოიცა ფარტ ორ კონ აა ვიღაცა რო დაждდება გააკვირს. მოდი ესე ვქნათ რა. დაჯექი აბა. რა დავიჯდი. არ შვება შენ. აი აი წინაზე უნდა ვქნა. ხო, მიდი. აი არ შვება. აქ რა აქვს შენ? სავალში აქვს მე მგონი რა. ფეხს ვაჭერ და დედამიწა რა არის? არ დააჭირო. აი. სკეჩპადი. რა სკეჩპადი შეჩემა, შუზ მედია რამე არა გვაქვს? ერთი წამი. ერთი ბიჭო რა უნდა? Owner's manual. როგორ დავაბლოკო ეს? სადმე არა აქვს? არა აქვს იქ დასავლეთ. ოპა. აი ჯდება უკვე წავედით. ჯდება რა დამჯდარია ისე საღამო გასაღები წამოიღე. ა ჩემსკენაც ესე გეურად იხსნება? ბიჭო არ იცი რა. ოპა. ჩემსკენაც გეურად იხსნება. ბიჭო აი რა თუნდა? აი ეს ვინ მაგას ვიძახი, აი ორი რა თუნდა, ეგ წამწამები წარბები მარტო და და კუილის ხმები. აქედან არის ავარიულები, ხო? არა, სერიოზულია, წავედით. ნაჭო. გაღე? კი. დავიძარით საქმე. რა ძმაო, სადაა რა? სა ზაპასკა, რავი, სადაა ხო? ზაპასკა რატო არა აქ? რა. ჩემი. შიგნით რამე გდია? იმედია არაფერი არ არის. ბავშვი. ბავშვი გდია. ვიღაცას დარჩა გამოყვა ამერიკიდან. არა, ზაპასკა აშკარად არ დევს. ზედ წვეთავს? რა. ხო არ გადააქვს? მისმინე, ბენზინი გვაქვს რამე კაი ოქტანობის? კაი ოქტანობის ბენზინი. აქ არ არის. აი რომ მოიხოდება. პორტალზე მიდი, იქ კაი ბენზინია. ამას მაინც ამოვჭრე, არ მასპონსორებს ვაფშე არა ვარ. ხო და ბენზინგასამართები რო არ მასპონსორებენ, აქ კი ჩამოგყავს. ელექტროები. ჩვენი დისკის ამბები აი ესე გამოიყურება. ნუ ეს წესით მარტივი გასაკეთებელი იქნება. მთლად დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. ო. საბოლოოდ გადავწყვიტეთ, რომ დისკი გვეყიდა და აი ეს არის ჩვენი ახალი დისკი. ამის აღდგენა, პლუს შეღებვა და ასე შემდეგ, ეგ დეტალები დავითვალეთ და ვიფიქრეთ, რომ ჯობია ცოტა დავამატოთ და ბარემ სხვა დისკი ვიყიდოთ. როგორ უვლის თავის მანქანას, პროსტა როგორ სულ ხელით ატარებს დისკებს, ეს იო. დისკებიც გვაქვს. ისეულია. ესე იყოს. ადგილი არ არის არაფრის შიგნით. 20 დღეც არ გასულა. გრძელდება ჩვენი უთოს ამბები. ეხა მივდივართ დამტენის საყიდლად. გუშინ ვერ მოვასწარეთ ვერანაირად, მაგრამ დისკი რომ მოვაგვარეთ, ეგ უკვე ძალიან დიდი პლუსია. ეხა წავალთ, დამტენსაც მოვამარაგებთ და დავალოდებით ჩვენი მანქანის აყვანას სარობოტე სამუშაოებზე. სტოიკა არის ცოტათი წასული, მაგრამ რავი, მოვერევით ჩვეულებრივ, დიდი არაფერი არ ჭირს მაგ მანქანას, რაც მალე მოვერევით, მით უფრო მალე მოგიყვებით მაგ მანქანაზე ცოტა უფრო დეტალურად, ცოტა უფრო სერიოზულად ჩავუჯდებით და ვისწავლით რაღაც დეტალებს და თქვენც მოგიყვებით. მეც მაინტერესებს პირადად ის კუილის ხმები და რაღაცები რო ქონდა, კიდე ექნება მაგას რაღაცები. სიგნალი შეცვლა ხო შეგვიძლია? კი, წესი კი. სიგნალიც შევცვალოთ. რაღაცას მე მაიმუნებით რაღაცას. ოკეი. მოკლედ, წავედით ეხა. პირველი უთუა და უნდა ვნახოთ. პირველი უთუა, კი. ეხა ეტაპობრივად უნდა მივყვეთ და დამტენით დავიწყოთ.